რუსეთის აგრესიიდან 4 წლის შემდეგ თადარიგის ოფიცრები მიიჩნევენ, რომ საქართველოს რუსეთის შეირაღებული ძალებისთვის მეტი წინააღმდეგობის გაწევა შეეძლო. ვეტერანები, არსებული რესურსების გამოუყენებლობასა და პოლიტიკოსების მხრიდან სამხედროების საქმეში უხეშ ჩარევაზე საუბრობენ. ხელისუფლებას კი სტრატეგიულ და ოპერატიულ დონეზე საფრთხეების არაადეკვატურ შეფასებაში ედავებიან. გადამდგარი სამხედროები მიიჩნევენ, რომ ოფიცრების მიერ წარდგენილი გეგმის უგულებელყოფანი ფატალური შედეგი გამოიწვია. თადარიგის ოფიცრები 2008 წლის რუსეთთან ომის დროს წარმოებულ საბრძოლო მოქმედებების დაშვებულ შეცდომებზე საუბრობენ. დეტალები ნახეთ 9 საათიან გამოშვებაში. გეგმა იყო და გეგმა იყო კარგი. სწორი გეგმა იყო. აი, ცხინვალის რეგიონში, ანუ დე-ფაქტო სამხრეთ ოსეთის რეგიონში საბრძოლო მოქმედებების ჩასატარებლად გეგმა იყო კარგი. გადაწყდა საბრძოლო მოქმედების გეგმის შეცვლა თან საკმაოდ მძიმე ფაქტორით, ქალაქის აღებით. რუსული ავიაცია 2008 წლის აგვისტოში პირველად სოფელ ერგნეთის თავზე გამოჩნდა. ევაკუაცია იმავე ღამეს დაიწყო ავიადარტყმების შედეგად, ასეულობით სახლი დაიწვა და ათასობით ადამიანი უსახლკაროდ დარჩა. ისინი ხელისუფლების მხრიდან ყურადღებას ამ დრომდე ელიან. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი ომგამოვლილი ერგნეთიდან. მერი დვალიშვილს აგვისტოს ომის გახსენება ომის დასრულებიდან 4 წლის თავზეც უმძიმს. მას სოფელი არ დაუტოვებია. თავად ნახა, როგორ ბომბავდა რუსული ავიაცია ერგნეთს. ბომბდამშენები სოფლის თავზე პირველად 7 აგვისტოს საღამოს გამოჩნდნენ. იმავე ღამით ევაკუაცია დაიწყო. 8 აგვისტოს დილის 9 საათზე კი ერგნეთში პირველი ჭურვი ჩამოვარდა. ვერავლაპარაკო, რა ვქნა, რა, უკვე გულთან მაქვს მიტანილი. შეჩი დაცლილი იყო, მაგრამ მე ვერ გავეყვანე ჩემს მეუღლეს. იმაზე რომ ავადმყოფი იყო. ომის კვალი ერგნეთს დღემდე ეტყობა. დამწვარი და მიტოვებული სახლები, ახალგაზრდებისგან დაცლილი სოფელი და ყოფითი პრობლემები, რომლებიც ჯერ კიდევ მოუგვარებელია. ადგილობრივების თქმით, ხელისუფლება მხოლოდ დაპირებებით შემოიფარგლება. ის 15000 ლარიკი, რომელიც მთავრობამ ომის შემდეგ გადასცა, ერგნეთელებისათვის არასაკმარისი აღმოჩნდა. კომპენსაცია მოგცეს, მაგრამ ის კომპენსაცია ჩემს სახსრას ეყოფაში. დაიბომბა ძეგლი, უყურეთ, დაბომბილია და მე დამწვარე. არაფერი აქედან არ გამიტანია. რაც ძირძველი მაცხოვრებლები იყვნენ და ყველა სახლები დაუწვეს და არაფერი არ დარჩათ. ახალგაზრდობას რო დარჩეს საქადო, რო იმუშაოს, რა უნდა შეუწყოს ხელი. ერგნეთი 2008 წლიდან დღემდე სარწყავ წყალსაც ვერ იღებს. ომიდან 4 წლის შემდეგ ეს პრობლემაც გადაუჭრელი რჩება. სარწყავი წყლის სათავე ოკუპირებულ ტერიტორიაზეა მოქცეული.